ჩვენ კი გავაგრძელებთ განსხვავებული თემით ჩვენს გადაცემას. ბავშვთა დღე გვიახლოვდება 1 ივნისი და ძალიან ბევრი ღონისძიებები არის ხოლმე დაგეგმილი 1 ივნისთან დაკავშირებით და ერთ-ერთ ასეთ განსაკუთრებულზე გვინდა ვისაუბროთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად. ნინი მთვარაძე გვესტუმრა და ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ონკოლოგიურ პაციენტებზე, ბავშვებზე, რომლებისთვისაც ყოველწლიურად უკვე აწყობთ აი ამ აქციას და წელს რაღაცნაირად განსაკუთრებული იმედი გაქვთ, რომ უფრო მრავლის მომცველი იქნება და მოდით მოგვიყევით ამ თქვენი გეგმების შესახებ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დამთმეთ დრო და დაუთმეთ დრო ამ ბავშვებს. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ მე და ჩემი შვილი დემე ყოველ წელს ვირჩევდით ხოლმე ონკოლოგიური დაავადების მქონე ერთ ბავშვს და უკეთებდით საჩუქარს. შუა დღის ეთერია, არ მინდა მაყურებელი დავამციმოთ, თქვენ დაგამციმოთ, ამიტომ მოკლედ ვიტყვი. მას შემდეგ რაც დემე გამიფრინდა, გადავწყვიტა, რომ გამეგრძელებინა მარტო ეს ყველაფერი და ჩემს ირგვლივ აღმოჩნდა ძალიან ბევრი კეთილი ადამიანი, რომლებმაც არ დამტოვეს მარტო, ასე ვთქვა. და უკვე მესამე წელია ეს ბავშვები 1 ივნის ელოდებიან ისე როგორც ახალ წელს, იმიტომ რომ გაერთიანდა ძალიან ბევრი ადამიანი ჩემს ირგვლივ. შარშან უკვე შემოგვიერთდნენ კომპანიებიც, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც მონაწილეობს ამ საქველმოქმედო კამპანიაში და ყოველი წლის 1 ივნის ამ ბავშვებს უქმნის დღესასწაულს და მადლობა ყველა იმ კომპანიას, რომელიც ჩართულია წელს მაგალითად შემოგვიერთდა ელიანს ჯგუფი, რომელიც არის ჩვენი ყოველწლიური ყველაზე მსხვილი შემომწირველი და ძალიან დიდი მადლობა მათ, ასევე მონტესორის საბავშვო აკადემია, ეს არის დემეს ბაღი და ეხლა ამჯერად უკვე მათი აღსაზრდელების სახელებით უკეთებენ ამ ბავშვებს საჩუქრებს. ჩოკოლიტო წელს შემოგვერდება ხელნაკეთი შოკოლადებით და გავლამაზებს 1 ივნის ბავშვებს და მინისო და ბიბლუსი არიან ხოლმე კიდევ ყოველწლიურად ჩვენთან ერთად და მადლობა რომ მომეცით საშუალება რომ ამ ადამიანებს და აი ამ კომპანიებს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობისთვის ვუთხრა მადლობა. რაუხარიათ ბავშვებს, ვის გავაგონოთ კიდევ თქვენი ხმა? აი რას დაიმატებდით ამ სასაჩუქრე ნაკრებებში? იცით რა არის აი ამ ბავშვების თვალებში სიხარული ყოველი წლის 1 ივნის მართლა ღირსცხოვრებად. მე არ მეგონა რომ აი ჩვენი ამბების მერე მქონდა სიხარულის განცდის უნარი და 1 ივნისი იყო, როცა პირველად ვიგრძენი სიხარული, როცა ეს ბავშვები დავინახე ესე ჯრიამულში ამ საჩუქრებს, რომ ხსნიდნენ, ათვალიერებდნენ და აი წარმოიდგინეთ, ყველა ადამიანის ჩართულობა მცირედიც, აი ხანდახან მე ბოდიშებიან ხოლმე, რომ მცირედით წვლილით გიერთდები, მცირედით საბოლოო ჯამში ერთად იმ ხელ ამბავს ვატრიალებთ, რომ ადამიანების მხრიდან, კომპანიების მხრიდან, აი არავინ უნდა იფიქროს, რომ იცი რა, წელს საკმარისი არ იქნება. მოდი იყოს ცოტა, ცოტაც მნიშვნელოვანია. ჩვენს ეკრანზე დაინახავთ ამ Facebook გვერდს, რომელზეც ასე ვთქვათ, შეიძლება რომ თავმოყრილი იყოს ეს ყველა მცირედიც, დიდიც და უფრო დიდი დახმარებაც. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ესენია გახლა მან ბავშვები, რომლებსაც აქვთ ონკოლოგიური დაავადებები და რომლებიც ამჟამად მკურნალობენ სტაციონარში. აი სამიზნე ჯგუფების შერჩევა როგორ ხდება, რომ ვთქვათ, შემოერთების მსურველებმა კარგად გაიგონ, რაში უნდა მიიღონ მონაწილეობა. მადლობა რომ ახსენეთ ჯგუფი. ოღონდ ეს არის დახურული ჯგუფი, სადაც მშობლებს ვეხმარები სხვადასხვა ინფორმაციული თვალსაზრისით. იქნება ეს საზღვარგარეთ მკურნალობა, აქ სახელმწიფო უწყებებისგან დაფინანსების მოპოვება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჭირდებოდა რაღაც მიზანი, რისთვისაც უნდა გამაგრძელებინა ცხოვრება და ნახე ეს გზა, რომ აი ამ მშობლებს გვერდში დავდგომოდი და დღეს უკვე 400-მდე დედა არის გაერთიანებული, ისინი უკვე ერთმანეთს ეხმარებიან, მე აღარ. რაც შეეხება უშუალოდ ამ ბავშვებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაუდგნენ გვერდში, იმიტომ რომ ესენი არიან ბავშვები, რომელთა თითოეული დღეც ძალიან დატვირთულია უსიამოვნო პროცედურებით, ასე რომ და ტკივილით და ბევრი ნამდვილად და შეზღუდვებითაც, ხო, სხვადასხვანაირად. აი ხელნაკეთი შოკოლადები ვახსენე, ყოველ წელს ვერიდები ხოლმე ტკბილეოს, იმიტომ რომ მათ არ აქვთ უფლება და საშუალება, რომ ასე განეები ურდნენ. წელს იქნება ხელნაკეთი სახლში გაკეთებული, ძალიან ისეთი აფიგირებული დახვეწილი ჯანსაღი შოკოლადები მათთვის. ანუ თითოეული საჩუქარი ირჩევა ისეთი რუდუნებით. აი წარმოიდგინეთ, მკითხეთ, ვინ არის სამიზნე. 40 ბავშვი წელს არის
ის ბავშვი რომელიც სტაციონარში გადის მკურნალობას და 40 ბავშვი არის დაცვით თერაპიაზე მყოფიანი რომელიც კვირაში ორჯერ სამჯერ მიდის კლინიკაში და იტარებს გარკვეულ პროცედურებს და მოგეხსენებათ რომ საკმაოდ რთული არის ყველა ეს პროცედურა მათთვის და საკმაოდ ბევრი შეზღუდვაა როგორც თქვენ ახსენეთ თიკა და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ასევე აი ამ საჩუქრების ძალიან რუტინებით შერჩევა და ისეთ პასუხისმგებლობას გრძნობ ხოლმე ყოველი წლის 1 ივნის ისევ ნერვიულობ რომ ბავშვი არასწორად არ გავაკეთე იმიტომ რომ მაგალითად ერთ პალატაში შეიძლება იყოს ორი ბავშვი აუცილებლად ეს საჩუქრები უნდა იყოს იდენტური ან იუნისექსი იმიტომ რომ იქ შეიძლება იმ გოგოს ლურჯი მოეწონოს და აი აქ გულის ხვეტას ვერ დაბუშვებ სწორედ ამიტომ არის რომ აი ჩემი მეგობრებიც რაღაც არაერთი კეთილი ადამიანი ამ ნაწილშიც მეხმარება რომ ჩაერთოს და დამეხმაროს უშუალოდ საჩუქრების შეჭრას ზოგ შემთხვევაში ძრა შეიძლება უბრალოდ ღიმილი უბრალოდ მისვლა დაალაპარაკება ამ ბავშვებთან და ურთიერთობა ყველა საჩუქარზე მეტი იყოს ჩვენ რაღაც ჩვენი მოკრძალებული წვლილიც გვინდა რომ შევიტანოთ ჩვენი გადაცემის გუნდს ამაში და კიდევ ერთხელ რომ გავიმეორეთ ეს არის დახურული ჯგუფი ხო სადაც ყველას არ შეუძლია ვისაც ქველმოქმედების სურვილი აქვს შეუძლია მომართოს პირდაპირ და დავაკვალიანებ ანუ როგორ და რანაირად ან თქვენს გადაცემას Facebook გვერდზე მოგწერენ და შემდეგ უკვე ჩვენ ერთობლივად დავაკვალიანოთ ეს ადამიანი ფინანსური დახმარებაც შესაძლებელია ხო მარტო ნივთებითაც რა თქმა უნდა ნივთებითაც აი მაგალითად მაღაზიების შემთხვევაში ხანდახან ფასდაკლებას აკეთებენ ხოლმე და ნივთობრივადაც უგზავნიან საჩუქრებს ანუ ყველანაირი დახმარება შესაძლებელია მთავარია იყოს ერთნაირი ეს ყველაფერი და მთავარი იყოს დროული იმიტომ რომ ერთ კვირაში უკვე თითქმის პირველი ივნისი ამიტომ ცოტა დრო რჩება მოკლედ თუ გაგიჩნდებათ სურვილი რომ პირველი ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე გაულამაზოთ ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვებს, ვინც მკურნალობენ ახლა სტაციონარში თუ გარკვეულ პროცედურებს იტარებენ იმისათვის, რომ გამოჯამრთელდნენ და გამხნევება ძალიან უნდათ. გადაცემის დასრულების შემდეგ სხვა შუადღის Facebook გვერდზეც შემოიარეთ, სადაც განვათავსებთ ამ ყველა ინფორმაციას ამ აქციასთან დაკავშირებით და ნინის გვინდა უთხრათ ძალიან დიდი მადლობა, რომ იპოვა თავის თავში ძალა, რომ გააგრძელოს ეს მნიშვნელოვანი მისია და დაეხმაროს სხვა მშობლებს, სხვა ბავშვებს და ასეთი დიდი სიხარული მიანიჭოს. თქვენნაირი ადამიანების გარეშე, როდესაც დაინტერესდით ამ თემით და აი ამ კეთილი ადამიანების გარეშე მე მარტო ვერაფერს შევძლებდი და ძალიან დიდი მადლობა თითო. დიდი მადლობა თქვენ განაწყობთ ადამიანებს იმისათვის, რომ დაგეგდებიან ამდენად გვერდს. გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ამ ბავშვებიდან ძალიან ბევრი გამოჯამრთელდება და დაუბრუნდება ნორმალური ცხოვრების წესი.